Eurocomisiei smir gansas rulz chra recomandatsias tan dakavshirebit parlamentshi meore samushao shekhvedra gaimarta. Rogorc parlamentis tamjdomare mtkva dghevandel shekhvedraze mkharebma sami sakitkhi ganikhiles. Saerto sasamartloebtan dakavshirebuli tsvlilebebi, antikorruptsiul biurosa da specialur sagamodziebo samsakhurtan da specialur monatsemta datsvis samsakhurtan dakavshirebuli tsvlilebebi. Umravlesobashi ambobend rom shekhvedra sakmaot konstruktsiul rezhimshi tsarimarta da shesadzlebelia konkretul sakitkhebze shetankhmebats. Mati tkmit Venetsiis komisiis qvela raționaluri și anișuna gatvalistine boli ikneba. Dovorciți pirlo shekhvedaze konda zogadi mjeloba 9 punkti da nim sakitkhebze romelits parlamentis samushao natsels tsarmoadgens da mashin shevtakhtit rom shendeg shekhvedaze ukve konkretuli saubari gvekneba saphudzveli mjelobis ratkomda aris Venetsiis komisiis dasma svasva sakitkhebze aseve tuki damatebiti ideebi arsebobs samistvisats zatvat ro moisvet minda khazi gausve ert sakitkhebze saubrot Venetsiis komisiaze Venetsiis komisiis dasma es gakhalt rekomendatsia Venetsiis komisia ar aris meore palata da ar aris sakartvelos sakanondeblo organo Sakartveloshi kanonebs igebs Sakartvelos parlamenti da Sakartveloshi kanonebi miegeba kartveli khalkhis sakhelit da matmiar archeuli parlamentis tserebs rekomendatsiebs chven viget rogorc rchevas romelis sheizleba gavitvalisinot sheileba ar gavitvalisinot chven goks erti midgoma romelta chetakhmebuli vart Eurokavshirtan Venetsiis komisiis rekomendatsiebsa dakavshirebit რომ ჩვენ ან ვითვალისწინებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს, ან თუ არ ვითვალისწინებთ, ხსნით თუ რატომ არ ვითვალისწინებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს. ეს არ გახლავთ დირექტივა და არ გახლავთ დოგმა ვენეციის კომისიის დასკვნა, ამიტომ რა თქმა უნდა, ეს არის მსჯელობის საკითხი. Proces კვლავ გამიჯნა პარტია ლელო, რომელიც არც პირველ შეხვედრაში მონაწილეობდა, ხოლო დანარჩენი ოპოზიცია, რომელიც მმართველ პარტიასთან სამსჯელოდ მოლაპარაკებების მაგიდასთან დასკვნენ, ამბობენ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე არ განხილულა არც ერთი პრინციპული საკითხი, რომლის რეფორმასაც ვენეციის კომისია ითხოვს და საქართველოს სჭირდება. მათი შეფასებით შეხვედრაზე მეორე ხარისხოვანი საკითხები განიხილეს. Ერთი რამ ფაქტია, რომ რამდენიმეჯერაც საქართველოს ნება დარჩა მარტო და კომფორტში, ყოველთვის ეძლეოდა დემაგოგიის საშუალება, რომ ისინი თითქოს და რაღაცას ასრულებენ, ამიტომ უნდა იყო ყოველთვის აქ, ყოველთვის უნდა მიიღო მონაწილეობა და თუ კი რეკომენდაციებს არ შეასრულებენ, ის მაინც გეცოდინება და ეცოდინება ჩვენს მოქალაქეებს, რას აპირებენ და რისი შესრულებას არ აპირებენ. ის საკითხი, რომელიც ეხება არჩევნებს, რომელიც ეხება სასამართლოებს, არასდროს არ შესრულდება და ვიცით ეს ძალიან კარგად. Magram are საკითხები, სადაც საერთაშორისო თოში და ზეწოლის, ასე ვთქვათ, ძალით შესაძლებელია, რომ ნაწილობრივ მაინც შესრულდეს, როგორც ეს 12 რეკომენდაციის დროს იყოს. ის მნიშვნელოვანი ფუნდამენტური რეფორმები, რომელიც არის აუცილებელი ნაბიჯი იმისთვის, რომ ქვეყანამ წინ წაიწიოს ევროკავშირში გაწევრების გზაზე, არის რეალურად ქართული ეთნების პოლიტიკური ნების ხვერკვლი, რაც არ ჩაშენ არ გააკეთა ქართულ მოსებამ გამომდინარე იქიდან, რომ ისინი ძალოქმედების შენარჩუნებას სწორედ ამ მანკიერი პრაქტიკით აპირებენ. Magram meore shekhvedraze, ratkoma unda detalurat vimjelebt qola im rekomendatsiaze, iseve rogorc Venetsiis komisiis dasqnebis gatvalitsinebis auslebobaze chvenis pridan, rats aris mishnelovani gza imisis, rom am reformebis shesruleba chatrulat chaitvalos Evrokavshiris pridan. Chemi azrit es qola ertis sakitkhis sasamartlos natsilia da ყველა საკითხის მოგვარება მხოლოდ სასამართლო საკითხის მოგვარებასთან ერთად არის შესაძლებელი. რაც შეეხება ამ ცალკე დამოუკიდებელ უწყებებს, ვითომ ერთ შეხედვით დამოუკიდებელ უწყებებს, რომელსაც მთავრობა ქმნის მთავრობისვე გასაკონტროლებლად, ჩემი აზრით სასამართლოს მოუწესრიგებლობის შემთხვევაში უბრალოდ არანაირი აზრი არ გააჩნია. დღევანდელ შეხვედრაზე არ განხილულა არც ერთი პრინციპული საკითხი, რომლის რეფორმასაც ვენეციის კომისია ითხოვს და საქართველოს სჭირდება, ეს არის სასამართლო რეფორმა, საარჩევნო რეფორმა, ანტიკორუფციული რეფორმა. Am მიმართულებით ასევე საუბარია იმაზე, რომ დეზინფორმაცია ადგილდასავლურის გავრცელება შეჩერდეს და ასევე დასავლურ კურსთან მოვიდეს თავსებადობაში ჩვენი საგარეო კურსი. აი ეს საკითხები დღეს, ეს პრინციპული საკითხები არ განხილულა. ვიხილავთ მეორე ხარისხოვან საკითხებს, მაგალითად ისეთი, როგორიც არის სპეციალური საგამოძიებო სამსახურისა და პერსონალური მონაცემთა დაცვის სამსახურისთვის სპეციალური ანგარიშების გამოქვეყნება.
unda gamoqvetnes tu ara specialuri angarishi da randomjer unda gamoqvetnes tehnikuri sakitkhebis ganxiloes miezuna es qrama chventvis es principuli da arsebiti ak artset sakitkhe araris chventvis principuli sakitkhe aris saarchevno reforma sadats vitkhobt emigrantebs miets arsebnebs shemonatsilobis upleba aseve principulia sasamartlo reforma aresamtarobo sektoridan shekhvedrashi kholod aghmosavlet partnerobis samokhalako sazogadoebis forumis sakartvelos eronuli platformis tsevri organizatsiebis tsarmomadgenlebi monatsilobden moqveva arts amjerat miughiat isvetsa da saies და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ მათი დონორების პასუხისმგებლობაა, ისინი დემოკრატიულ კალაპოტში დააბრუნონ.